ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენი ვიბრაცია იქმნება თითოეული აზრით, გრძნობითა და ქმედებით. როდესაც ცნობიერად ირჩევ სიხარულს, სიმშვიდესა და სიყვარულს, შენს ენერგიას ამაღლებ. ეს არ არის ერთჯერადი პრაქტიკა. ეს არის შინაგანი მდგომარეობა, შინაგანი ბედნიერება, რომელსაც ყოველი ამოსუნთქვა აძლიერებს. ბედნიერება არ მოდის გარედან, ის იღვიძებს შიგნით, მაშინ, როცა გული ივსება სიმშვიდით, სიყვარულითა და მადლიერებით. როცა ხედავ სამყაროს როგორც ცოცხალ ენერგიას, რომელიც შენთან ერთად სუნთქავს, მაშინ შენ უერთდები მის ვიბრაციას და ხდები სამყაროსთან ერთიანი. შენ ხარ ტალღა, რომელიც ოკეანის ნაწილია და როცა შენი ვიბრაცია სინათლით ივსება, მთელი სამყარო პასუხობს იმავე სინათლით. გულის სიმშვიდე ეს არის ნამდვილი ძალა. ის გაძლევს უნარს, რომ ქაოსშიც დაინახო სილამაზე და სიჩუმეში ღმერთის სუნთქვა. როცა გული მშვიდია, გონება ნათელია და ენერგია სუფთა. ამ ამაღლებულ მდგომარეობაში შენი არსებობა ხდება ჰარმონიული, მადლიერებითა და ბედნიერებით აღსავსე. მადლიერება კი არის საოცრებათა მაგნიტი, კარიბჭე უსასრულო სიკეთისკენ. როცა მადლობას უხდი ყველაფერს, წარსულს, აწმყოსა და მომავალს, შენი ვიბრაცია აღწევს იმ დონემდე, სადაც სასწაულები ბუნებრივ მოვლენად იქცევა. გახსოვდეს, ყოველი დღე ახალი შესაძლებლობაა აიმაღლო და გააბრწყინო საკუთარი ვიბრაცია. იგრძნო ბედნიერება გულში და გახდე სამყაროს ერთიანი ჰარმონიის მნიშვნელოვანი ნაწილი. გისურვებთ უსაზღრო ბედნიერებას.